მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ქინდერა და ეს რა მოხდა მაინც და მაინც ახლა მოხდა. დღეს ვიღებთ Roblox-ის და ისევ და ვთამაშობთ Dig to Earth Core თუ რაღაცას. ახალი თამაშია. შემოვარდით ისევ და ისევ ამ თამაშში და ერთი რაღაცა მინდა რომ გითხრათ, რომ დალაიქოთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი, იმიტომ რომ 130 ნახვიდან წინა ვიდეოს გვქონდა ერთი ლაიქი და არც ერთი გამოწერა. ამიტომ მინდა რომ დალაიქოთ და გამოიწეროთ არხი რა, ცოტა შრომა დამიფასეთ, ამათ დიდი შრომა, როგორ ვთქვა, არ მიდის, მაგრამ ხო მიდის რაღაცა შრომა, ახლა ვთამაშობ აქანათ ამ ვიდეოს ვიღებ, ვლაპარაკობ. იქნება ლაპარაკი არ მინდა, შრომა არ არის ეგ. უნდა დამილაიქოთ, გამოიწეროთ არხი აუცილებლად. ხო, ახლა რაები ვისწავლი ამ თამაშის შესახებ? არც არაფერი, პირდაპირ შემოვედი. გადავიდეთ ახლა რაღაცა ეს world-ია, void world-ი, რაღაც კარგია, მგონი, არ ვიცი, გადავიდეთ. ფული ნაშოვნი გვაქვს ამ void world-ში. ჩავიდეთ ახლა, ვნახოთ რაღაცეები ამ void world-ში რა. რა ხდება? შეიძლება კარგი ფეთებია ან რაღაცა. აქ მაგაზე ვფიქრობდი, თუ რა ფეთები შეიძლება რომ ყოფილიყო ამ void world-ში. პირდაპირ ლეგენდარი. პირდაპირ აღარ ვიტყვი პირდაპირ რა, იმიტომ რომ თქვენ დაინახეთ უკვე. Best pets. ესე იგი ძალიან კარგი ფეთები აქ არ არის. ანუ ამაზე კარგ ფეთს ვეღარ ავიღებთ ჩვენ. ოკეი. Pet index. Pet index-ებში რა გვაქვს ახლა ჩვენ რომ ვნახოთ? ესე იგი pet index-ებში გვაქვს ჩვენ გვაქვს ყველაზე კარგი ფეთი? ყველაზე კარგი ფეთი გვაქვს? არ მითხრა რომ ყველაზე კაი ფეთი გვაქვს ჩვენ. ხო, my god. ესე იგი ამ ფეთზე კარგი ვერ მეყოლება. ძალიან კარგია მომეწონა ეგ რო ხო რა მომეჭონა. ვის არ მოეჭონება და ეს ნახეთ მეგობრებო უბრალოდ. ჯემ. ეს ჯემი არ ვიცი რა არის. რა შვება? რა უნდა? აქ ის რაღაც გასახსნელები არ არის? ანუ ესენი რა ყოველ წამს რეკლამები რატო ამოდის თუ შეიძლება რომ მითხრათ? არ მინდა ეს რეკლამები თუ შეიძლება. თუ შეიძლება რა არ მინდა. რაღაც ძალიან ნელა ჩავდივარ ბოლოში. ანუ ესე იგი ეს 40-იანი ავიღეთ. მოდი ცოტა ხანი გავხსნი მე რაღაცა ფეთებს. აი ამ ფულით რაც მაქვს. ნუ რაც მაქვს ვერასდროს ვერ დავხარჯავ ამ ფეთებში. იმიტომ რომ ხვდებით რატომაც. გავხსნი ახლა ფეთებს. დავაგდებ რაღაც ფეთებს და ვნახოთ აბა ტრეიდი არ გვინდა ჩვენ. ვნახოთ აბა თუ ვნახავთ რამე კარგ ფეთებს და დავაფიუზებთ უფრო სწორად ფიუზები და გოლდებში თუ გადავიყვანთ რა რამოდენიმე ლეგენდარს და თუ იმას დავაგდებთ ძალიან კარგი იქნება ჩვენთვის. ეს. მოდი ეს პირველ ერთხელ ჩავიდეთ აქ. კარგი. ეს შარდი რაში გვეხმარება? Dig to the bottom. ოკეი. მერე რაში მეხმარება ეს მე? მეც აქ არის რაღაც. Spin wheel, daily wheel. არა მაქვს, ოკეი. კარგი, ახლა გავხსნი მე მეგობრებო რაღაცები და დაგიბრუნდებით რა. ახლა დიდი წვარება და ეს არ გინდათ ახლა რომ აქ დამელოდო. რაღაცა რა. კარგი. აჰა, შემოვედით მეგობრებო. ისევ ვიყიდე რობუქსები. მეთქი მეზარება ახლა ამის გახსნა, სად მიხსნა ასე. იმათ და გავხსნათ ვარე ესეც აუტოც ვიყიდოთ. სანამ მე ჩალეჩა ამბენი ხო არ გადავთ. გავხსნათ ახლა. აჰა. ავტოზე წავიყვანოთ. ოღონდ სამი რო წავიდეს. ნახე ბიჭო რა ცუდად აქვთ გაკეთებული, მოკლავ ახლა ამ ხალხს. 20. სამზე ჩართი ავტო.. ნახე ბიჭო. რე მაყიდი ეს ტყუილა ახლა. ავტო და სამიანი ხო არ გადავდ. ქენით. მოკლავთ, კი მოკლავთ. მე არ მინდა ეს ავტო, იყოს სამიანები. აჰა, ოპა, კიდე ლეგენდარი. ახლა ლეგენდარებს დავყრი აქ და აჰა, კიდე ლეგენდარი მეგობრებო. ლეგენდარებს დავყრი და ეგ არის რა. დაგიბრუნდებით მეგობრებო, ბედებს რო იმას რა ქვია. დავაგდებ რა. აჰა, მგონი რაღაცა მაქვს ამისთვის, არა, ამისთვის არა მაქვს. ამისთვის მაქვს? კი, 2x ლაკისთვის მაქვს. ჩავართოთ 2x ლაკიც. ვიყიდოთ და პარიმწე ვიყვანოთ ეს თამაში ბოლომდე გახსნებში. ორი მითიკი დავაგდე, რაც უკვე ორ ის იმას რა ქვია, ეს ვიყიდე. ძალიან მაგარია. და ეს რა პონტია ახლა 1.5x რო აქვს? ვერ ვხვდები. Equip best. სამი best-ი მაქვს. მერე ეს იუჯებია? აჰა, ახლა რა მე? ბევრს მაძლევს? რამდენს მაძლევს? 4 ტრილიონი მომცა. ახლა დავაყენებ ჩემ ფეთებს, რომელიც რამდენს მომცემს? Unequip-ი გავაკეთოთ ამათ. აჰა, ეს დავიყენოთ, ეს დავიყენოთ და ესეც დავიყენოთ. ეს მაძლევს უკვე 40 ტრილიონს? თუ რამდენს? აი ნუ ვერ ვიგებ ახლა ასე. ხა ვერ ავიგებ. კაი, არა უშავს დავაგდოთ რა აზრი აქვს ახლა ჩვენთვის. ისინი ხო გამოგვადგება ეს ლეჯენდარები. ეს ალბათ ჰიუჯები და დიდები რო არიან მაგ პონტია ალბათ, არ ვიცი. მოდი ისინი შევაგდოთ ბარემ. გოლდში შევაგდოთ ჯერ. აჰა. ოპაც. და მოდი 60%-იან გავუშვათ პირველი. და successfully გავუშვით კიდე მეორე 60%-იანი. ოპა და კიდე ერთი 60%-იანი. ოპა, ორი successfully. კარგი, ახლა ვნახოთ ესენი. ოპა, ორი 90-იანი მყავს. ძალიან მაგარი. აი ძალიან მაგარი მეგობრებო. ვნახოთ აბა კიდე. ვსო, ფიუზები წავიდა, ეს ერთი ოთხიანებს გავუშვებ ახლა ფიუზებში, ეს ორი, ესეც და ნოთ ჯემები აღარა მაქვს? მოიცა, ასე ცოტა ჯემები არის აქ? ვახ. და აქ რამდენი ჯემი უნდა ახლა ამათ? ნეტა რამდენიანია ეს, ოკეი. კაი, არა უშავს. გავხსნათ ფეთები, რა უნდა ვქნათ ახლა სხვა. პროსტო ახლა ფეთებში რა მჭირდება ახლა ესენი? ესენი წავშალოთ ჩვენ ცხოვრებიდან. ჯემებს ვიშოვი ახლა. რაც შეიძლება მეტს, confirm. რაც შეიძლება მეტ ჯემს ვიშოვი ახლა. მოიცა, ტრენდი გარია და ასეთები აქ არ არის? რო ესე ამათ ხო რა. გავაჩუქო რა. მოდი trades დავაწვეთ. Send, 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 send. აჰა, რამდენ? არა, არა, ჯემები, ჯემები უბრალოდ ჯემები მეგობარო. თუ ჯემებსაც ვერ მაძლევს. ჯემებსაც ვერ მაძლევს, ხო არა და ძალიან დებილობა არ არის. ესე ძალიან დებილობა ხდება. მოდი იცი რას ვიზავ ახლა? შოპში იქნება რამე ჯემების ის ფასდაკლება და ვნახოთ რა ვიდეოში თუ რამდენი შეიძლება რომ რამდენი იქნება ეს ჩვენი პირდაპირ 100%-იანს გავაკეთებ, იმიტომ რომ მე მეშინია, არ ვარ რისკიანი ბიჭი. აჰა. Successful. და რა ფეთი არის? ოპაც, ძალიან კარგი. ძალიან კარგი. არის რა. ბიჭო, ის მაინც ვერ დავტესტე თუ რა იქნება ამ იმაში. მოდი წავალ trade gems. ეს არ ვიცი ახლა რაფერ უნდა დავათრეიდო, ვერ მივხვდი. კარგი. წავიდეთ ჩვეულებრივ სამყაროში რა. კარგით, ამ სამი ფეთით მაძლევს დაახლოებით 600 მილიონს. 600 მილიონს ეს მაძლევს 600-700 მილიონს ასე მაძლევს. ახლა ვნახავთ თუ რამდენს გვაძლევს ჩემი ფეთები. ჩემი ფეთები ესენი ჩემი ფეთები არის, მაგრამ ვნახოთ თუ რამდენს გვაძლევს ეს ფეთები. ვერ მივხვდი ახლა რა საჭირო არის. ანუ აშკარად უფრო ნაკლებია მეგობრებო, უფრო ნაკლებს მაძლევს ეს ფეთები რა. არ მომეწონა, არ მომეწონა აშკარად. ბევრი ვიწარე და ბევრი ჯემი დავხარჯე. ხო, აშკარად უფრო ცოტას მაძლევს. კარგი. დავაყენოთ ეს ფეთები, რადგან ყველაზე კაები არის. Equip pets. Yes. მაგრამ ვეცდები, რომ უფრო კაი და კაი ფეთები გავაკეთო რა. რადგან გვჭირდება, უეჯელი გვჭირდება მეგობრებო. აჰა, ახალი ესეც გავჩითეთ. გამოვა ალბათ განახლებები ამ თამაშში, რა ვიცი დავხურე, მგონი უკვე არ ვიცი. რა ფეთი უნდა მომცეს ახლა სხვა ამ თამაშმა, არ ვიცი. აშკარად არ ვიცი. განახლებები გამოვა უეჯელი. ახლა ზამთრის განახლება შეიძლება რომ გამოვიდეს მალე. ზამთრის რა, ახალი წლის თუ რაც არის რა. შემოვალ, შემოვარდები, მანამდე დავხურავ რაღაცა და იქნება რაღაც კაი ვიდეოებია. ანუ ძალიან კაი ვიდეოებია და უნდა დაალაიქოთ ეს ვიდეო და გამოიწეროთ არხი უეჭველი, იმიტომ რომ მეც მოტივაცია მჭირდება ამ ყველაფერზე რომ ეს გადავიღო რა. კარგით. შემდეგ World-ზე ვერ გადავედი, ხო? თუ გადავედი, კი, გადავედი. შემდეგ World-იც რა ენა? ჩანს უკვე ჩვენს ეკრანებზე შემდეგი World-ი. Open ერთი კვერცხი და რეირი რამდენს გვაძლევს ახლა? ოკეი. ოკეი. აი ყველაზე ბოლოშია, მაგრამ აშკარად უფრო უახლოვდებით იმას, რაც ჩვენ გვჭირდება რა, უფრო უახლოვდებით. კარგი, ცოტას ჩავთხრი მეგობრებო და დაგიბრუნდე. რაღაცას მივხვდი მგონი მეგობრებო რა. აქ არის ასეთი რაღაცეები. Core, mythical და dynamic. დინამიკი. თფუ, არ ვიცი რას ნიშნავს. აქ არის ძალები მგონი რა. Pickaxe-ის ძალები. ოღონდ უნდა აგროვოთ აი ეს ენი და რაღა ჩვენ ლაქი გვაქვს, ლაქი ორი. ალბათ უფრო კარგი იქნება და უეჭველი იქ გადავალ და ავაგროვებ რა. და შემდეგ ვიდეოში აუცილებლად დაგიბრუნდებით იმ, ანუ აგროვებული მექნება რამოდენიმე ცალი რა, რამოდენიმეჯერ რო გავხსნა ესენი. ძალიან კარგი იქნება. აჰა. გავხსნათ შემდეგი წერა ქვი. მაგარი წერა ქვია. ძალიან მაგარი ფეთები ვიშოვეთ რა. ალბათ ესენი რო არ ჩამერიცხა, ვერაფერსაც ვერ ვიშოვიდით, მაგრამ ოკეი, შევიშოვეთ რა. აშკარა რო ვიშოვეთ. კარგი, შემდეგი ტელეპორტი იქნება 500-ზე. 500-ზე. არ არის ცუდი. რავი, ალბათ მე-15 world-ზე იქნება ძალიან მაგარი რაღაცა ფეთები. ხო, ასე მგონია. მე ასე მგონია რა, ალბათ. იმედია იქნება. თორე ახლა რაღა აზრი აქ თამაშს, მაგრამ გამოვა განახლებები, სულ ახალი თამაშია. ბევრი რაღაცა ემატება, ახლა აითემები ემატება და ბევრი რაღაცეები. ეს ეფექტებია. მე კაია ეგ. ეს ჯეტფაქებია. მე რა მინდა ჯეტფაქები? ეს სკინებია კიდე მაგარი რაღაცეებია. ესენი ვაფშე არ მინახავს. რა ვიცი რა. კაი თამაშია. ცუდს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ სახალისოა რა. ნუ მოკლედ მეგობრებო, ასეთი განვითარება გვაქვს, ძალიან მაგარი განვითარება გვაქვს. ძალიან მაგარი რა, ვერ ვიტყვი ვერაფერს ცუდს ამ ვიდეოზე. გვაქვს უმაგრესი განვითარება და თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად გთხოვთ, რომ დალაიქოთ ვიდეო, რადგან მომცეთ მოტივაცია, რომ გადავიღოთ ასეთი და უფრო უკეთესი ვიდეოები Roblox-ზე იქნება თუ Minecraft-ზე და შემდეგ შეხვედრამდე peace.